გულწრფელად გეტყვით, რომ შიგნიდან მაინც იმედს ვიტოვებ, რომ ციხით არ დაამთავრებენ ამ დღევანდელ სასამართლო პროცესს და მაინც მგონია, რომ გონი ეყოფათ, რომ ციხეში არ გაუშვებენ ამ ადამიანებს. საერთოდ რატო ვარ ჩვენ აქ? აი, მართლა რას ვაკეთებთ ამ სასამართლო პროცესზე? 10 წელია ხელისუფლებაშია ქართული ოცნება და 10 წლის თავზე რას იძიებს? თუ გვარამიას დაიჭერენ, მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ შემდეგი იქნება ზუკა გუმბარიძე, რომელიც ასევე დაყავთ პროკურატურაში, შემდეგი იქნება ჩვენი ტელევიზიის მფლობელი, მე ალბათ კავკასია და წეღან ვამბობდი, რა, თუ ციხით დამთავრდა ეს სასამართლო პროცესი, მაშინ ან ყველა მერთად უნდა ხმამაღლა ვთქვათ მართლა რეალურად რა ხდება ამ ქვეყანაში, ან უნდა დავიხუროთ კუდები და წავიდეთ ამ ქვეყნიდან? და 51 წლის ვარ და არასოდეს არ მქონია სურვილი სადმე წასვლის და არც ახლა არ მაქვს. ანუ გამოსავალი რა არის? უნდა ვიბრძოლოთ მაშინ ჩვენი თავისუფლებისთვის. აქ ვართ, მხარს ვუჭერთ და იმედს ვიტოვებ, რომ მაინც ეყოფათ გონი და ციხით არ დამთავრდება ეს ყველაფერი. მადლობა.